ვაშლის ძმარი, როგორც ეფექტური წამალი ჯანმრთელობის მრავალი პრობლემის მოსაგვარებლად, ჯერ კიდევ უძველესი დროიდან გამოიყენება ხალხურ მედიცინაში. საუკუნეების წინანდელი ცნობების მიღმა აღმოჩნდა, რომ ექსტრაქტი სასარგებლო თვისებების გამო ისევ დიდი პოპულარობით სარგებლობს. მისი გამოყენების მრავალფეროვნებაზე ბოლო დროს არაერთი გამოცემა წერს. ეს კვლევის მიხედვით, ვაშლის ძმარი შეიცავს ადამიანის ორგანიზმისთვის აუცილებელ თითქმის ყველა მინერალურ ნივთიერებასა და მიკროელემენტებს. მათ შორის არის B, E ვიტამინები, პანტოტენის მჟავას და პექტინებს და ფოსფორს, კალციუმს, მაგნიუმს და რკინას. პროდუქტი ამაღლებს სისხლის შედედების უნარს, აჯანსაღებს სისხლძარღვებს, ხელს უწყობს სისხლის წითელი ბურთულების წარმოქმნას და საჭმლის მონელებას. ვაშლის ძმრის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსება კალიუმის მაღალი შემცველობა. ის აუცილებელია ენერგიის გამომუშავებისათვის, ასევე ნერვული სისტემის დასამშვიდებლად. არის ბუნებრივი ანტისეპტიკი, კლავს მიკრობებს და ხელს უშლის ლპობის პროცესს. ვაშლის ძმარი რამდენიმე მჟავას შეიცავს, ეს კომპონენტები არაჩვეულებრივად მოქმედებს ადამიანის ორგანიზმს, წმენდს შლაკებისგან და გარემოს უარყოფითი ზემოქმედებისგან იცავს. არაერთ სამედიცინო წყარო ადასტურებს, რომ ვაშლის ძმარი უპირველეს ყოვლისა ასტაბილურებს სისხლში შაქრის დონეს, რაც ძალიან გამოსადეგი შეიძლება იყოს ჭარბწონასთან ბრძოლაში. ასევე ის ქმნის სისავსის შეგრძნებას, ამიტომ ერთ-ერთი კვლევისას მონაწილეები, რომლებიც იღებდნენ ვაშლის ძმარს, დღის განმავლობაში 200-275 კალორიით ნაკლებ საკვებს იღებდნენ. ესე იგი, უნდა ითქვას, რომ კლავს ბაქტერიებს და ვაშლის ძმარს აქვს ასევე საკმაოდ მაღალი მჟავიანობის დონე, ამიტომ ერთგვარ გამწმენდის როლსაც კი ასრულებს, ის და არასასარგებლო ორგანიზმების დიდ ნაწილს ესენია ძირითადად საზიანო ბაქტერიები, ვირუსები, სოკოები და პარაზიტები. ხშირ შემთხვევაში მათ სრულადაც აქრობს. ამასთან ვაშლის ძმარი შეიცავს ბევრ სასარგებლო ბაქტერიებს, რადგან არის ფერმენტირებული პროდუქტი და თავის მხრივ კიდე გვეხმარება საკვების უკეთესად მონელებაში. კი ბატონო. ასევე ვაშლის ძმარი ზრდის კუჩში მჟავიანობის დონეს. შეიძლება ითქვას, რომ ადამიანების მინიმუმ 95%-ს აქვს დაბალი მჟავიანობის დონე კუჩში, რაც შემდგომ იწვევს შებერილობას, გულძმარვას, საკვების მოუნერებლობას და ასე შემდეგ. სასარგებლო ბაქტერიები და მაღალი მჟავიანობის დონე ხელს უწყობს იმუნიტეტის გაძლიერებასაც. ვაშლის ძმარი ასევე ამცირებს ქოლესტერინისა და ტრიგლიცერიდების დონეს, რაც დაკავშირებულია გულის დაავადებებთან, მეორე ტიპის დიაბეტთან და ასე შემდეგ. უძველესი ცნობების მიხედვით ვაშლის ძმარი სასარგებლოა გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებისთვის, აძლიერებს გულის კუნთის მუშაობას, ასევე აქვს სასარგებლო თვისებები გარეგანი გამოყენებისთვისაც. ფეხებში სიმძიმის მოსახსნელად, დაღლილობის მოსახსნელად, სოკოვანი დაავადებებისთვის არის არაჩვეულებრივი, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ისევე როგორც ნებისმიერი პროდუქტის მიღებისას საჭიროა უსაფრთხოების ომების გათვალისწინება. კურნალობის კურსის ჩატარებამდე აუცილებელია გაიაროთ კონსულტაცია. ვაშლის ძმის სარგებლიანობაზე ხშირად საუბრობს არუნ ხათრი. ის ინდოეთში ხალხური მედიცინის ექსპერტია და რჩევებს ქართულ აუდიტორიასაც ხშირად უზიარებს. ახლა მოვისმინოთ მისი მოსაზრება აი ამ თემასთან დაკავშირებით. ვაშლის ძმარი არ არის თანამედროვე მედიცინაში არ იყენებენ არსად. ეს ძველი პროცედურა რო არის, ანუ ჩვენი ქალკური მედიცინებში ბევრი პრობლემების კურნალობათი იყენებენ. კიბოსაწინამდგეც არის, წონის დაკლებისთანაც არის, დიაბეტი, ინსულინის რეზისტენტობა. აქ თავი რა არის? სისხლში შაქრის დონე აკონტროლებს ვაშლის ძმარი. ჩვენ რო ჭამს ნახშირის წკლები, ნახშირის წკლების ჭამის ზუსტად დაახლოებით საათ-ნახევარის მერე სისხლში მიდის გლუკოზა ზევით. გლუკოზა ზევით რომ მიდის, იქიდან იწყება ადამიანის პრობლემები. ჭარბიწონა, ანუ ასე ხდება ადამიანი, მალე-მალე მოშევდება, საცმელიდან საცმელამდე მალე მოშევდება, შაქრის ჭამა მოუნდება და ვაშლის ძმარი მაგას აკონტროლებს. დიდი ხანის ცხოვრების პრინციპის პირველი ეს არის, რომ უნდა აკონტროლოთ სისხლში გლუკოზის დონე. ვაშლის ძმარი მიგების შემთხვევაში იქნება სტაბილურად ეს. აუცილებლად უნდა იყიდოთ ორგანული, ანუ სახლის პირობებში გამზადებული უნდა იყოს, არა კარხნული. იმიტომ კარხნული არ გამზადება თაფლზე და იქ ვაშლიც არ არის. ვაშლის ძმარის მიგების წესი, ანუ ყოველთვის საცმელამდე უნდა მიიღოთ, დაახლოებით 10-15 წუთი წინ უნდა მიიღოთ საცმელამდე. მიგების წესი ეს არის, რომ წყალში უნდა გახსნა ეს ერთი და წყლულის შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ადამიანმა.
ასევე საინტერესოა, როგორია თანამედროვე მედიცინის დამოკიდებულება ვაშლის ძმრის მიღებასთან დაკავშირებით. შეგვიძლია ახლა მოუსმინოთ ენდოკრინოლოგ თამარ ხუციშვილს. ვაშლის ძმარი წარმოადგენს უნიკალურ ექსტრაქტს, რომელიც იწარმოება ვაშლის წვენის ორმაგი შემდგომი ფერმენტირებით. წარმოადგენს უნიკალურ სასარგებლო ნივთიერებას, რომელიც უცხოვარი დროიდან მრავალი საუკუნის მანძილზე გამოიყენებოდა ხალხურ მედიცინაში, თუმცა დღევანდელ დღეს თანამედროვე მედიცინაში მისი გამოყენება რა თქმა უნდა შეზღუდულია. არის ერთეული კვლევები, რომელიც მიგვითითებს, რომ ვაშლის ძმარი ხელს უწყობს მადის დაქვეითებას, ღვიძლიდან გლუკოზის პროდუქციის დათრგუნვას, ვასკურთების მიერ გლუკოზის ათვისების გაუმჯობესებას, შესაბამისად დადებითად მოქმედებს ნივთიერებათა ცვლაზე და მეტაბოლიზმზე. ასევე არის ერთეული კვლევები, რომლის თანახმადაც ვაშლის ძმრის მცირე რაოდენობით მიღება აუმჯობესებს ლიპიდური სპექტრის მაჩვენებლებს. თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის მხოლოდ ერთეული კვლევები და იქამდე სანამ ექიმები მივცემთ რეკომენდაციას პაციენტებს ვაშლის ძმრის თუნდაც მცირე რაოდენობით გამოყენებით, აუცილებელია ჯერ მასშტაბური და უფრო სანდო წყაროს მიერ წარმოებული სამედიცინო კვლევების წარმოება. როგორც წესი, მცირე რაოდენობით და დროის მცირე ინტერვალში ვაშლის ძმის გამოყენება შესაძლოა არ უქმნიდეს ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხეს, მაგრამ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ თუ ვაშლის ძმრის გამოყენება მოხდება ხანგრძლივი დროის განმავლობაში, შესაძლოა პირველ რიგში მივიდეთ კუჭ-ნაწლავის პრობლემებამდე, როგორიც არის უკვე არსებული პრობლემების გამწოლება ან ახალი პრობლემების პროვოცირება, მაგალითად ეზოფაგიტი, გასტრიტი და ასე შემდგომ. ამიტომ არაფრით არ გირჩევთ ვაშლის ძმრის გამოყენებას ექიმის რეკომენდაციის გარეშე. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ვაშლის ძმარი შეიძლება შევიდეს ურთიერთქმედებაში მედიკამენტებთან, რომელსაც პაციენტი რეგულარულად იღებს. ასევე დადასტურებულია, რომ ვაშლის ძმრის დიდი რაოდენობით მიღება იწვევს სისხლში კალიუმის დონის დაქვეითებას. ამიტომ ეს მომენტი აუცილებლად გასათვალისწინებელია და ექიმის გარეშე ვაშლის ძმრით და საერთოდ ნებისმიერი სხვა ნივთიერებით მკურნალობა არის დაუშვებელი. ესეც ასე, მოკლედ ასეთი სასარგებლო თვისებებით გამოირჩევა ვაშლის ძმარი.